თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს მხარდაჭერით რეგიონების სახელოვნებო და სამუსიკო სკოლების პედაგოგთა გადამზადებას იწყებს. ტრეინინგები რეგიონებში 10 აპრილიდან დაიწყება. ის სამი თვის განმავლობაში გაგრძელდება და მის მონაწილეებს ფორტეპიანოზე და სიმებიან საკრავებზე დაკვრის სწავლების ინტენსიური და პრაქტიკული მეცადინეობები ჩაუტარდებათ. პროექტის პრეზენტაციას კონსერვატორიაში კულტურის მინისტრის მოადგილე ბადრი ბაგრატიონ-გრუზინსკი დაესწრო. დეკემბრის თვეში კუთვება ასეთია, რომ მე იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ კონსერვატორიის რექტორი და პროფესორა ჩართულია ამ პროცესში. ყველაფერი დამთავრდება ისე, როგორც ეკადრება საქართველოს. ეხლა როცა ამას ხელი მოკიდა კულტურის სამინისტრომ და ის ჩვენ ამოგვიდგა მხარში და ჩვენ მას და ამ ერთობლივი ძალისხმევის შედეგად მე მგონი დაიძრა ძალიან მნიშვნელოვანი რამე, რასაც შედეგად უნდა მოყვეს რეგიონებში მუსიკალური კულტურის, მუსიკალური განათლების თავის დონეზე დაყენება.